საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია სილკნედი. მოგესალმებით. ახლა ჩვენ ვისაუბრებთ გალაქტიონის ლექსზე მთაწმინდის თვარეზე. ეს არის ერთ-ერთი საუკეთესო ლექსი ქართულ პოეზიაში, ლექსი შედევრი. ნებისმიერი მკითხველი, რომელიც ამას წაიკითხავს ამ ლექსს ან მოისმენს, აუცილებლად მოექცევა მისი ჯადოსნური ხიბლის ტყვეობაში და ბოლომდე ვერ სახსნი რა არის წყარო ამ ხიბლისა. შეიძლება გავარჩიოთ ლექსი, წარმოვიგინოთ მისი რიტმები, არაჩვეულებრივი დახვეწილი ნატიფი, ასევე რიტმი, ხატრული სახეები, მაგრამ ბოლომდე მაინც ვერ ჩავწოდებით იმ საიდუმლოებას, რომელიც არის ამ ლექსში და რომელიც ასეთ საოცარ შთაბეჭდილებას იწვევს მკითხველში. თვითონ გალაქტიონი ამ ლექსს უწოდებდა თავისი პოეზიის გასაღებს. იმავე დროს აღიარებდა, რომ ეს იყო მისი საპროგრამო ლექსი. ამდენად მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, მისი სიღრმისეული გააზრება და შემეცნება. საპროგრამო ლექსად წოდება ნიშნავს იმას, რომ მასში წარმოდგენილია მისი პოეტური ცხოვრების გზა, მისი ესთეტიკის ძირითადი პრინციპები. და მართლაც ამ ლექსში ყველაფერი ეს არის. გადმოშლილია ჩვენს წინაშე ულამაზესი, უშვენიერესი სამყარო გალაქტიონისა. გამჟღავნებულია მისი დამოკიდებულება ისეთ ღირებულებებთან, როგორიც არის ხელოვნება, პოეზია, სიცოცხლე, სიკვდილი. ამ ლექსის მთავარი სათქმელი სწორედაც ეს არის: ფიქრი უკვდავებაზე. და პოეტი ფიქრობს, რომ უკვდავებას ადამიანი მიაღწევს მხოლოდ ერთი გზით, ეს არის პოეზია. პოეზიას შეუძლია უკვდავყოს პოეტის სახელი. საბედნიეროდ გვაქვს ჩვენ ჩანაწერი, გალაქტიონი თვითონ კითხულობს ამ ლექსს არაჩვეულებრივად. ახლა კი შთაბეჭდილება რომ შევიქნათ მთლიან ლექსზე, მე წაგიკითხავთ: ჯერ არასდროს არ შობილა მთვარე ასე წყნარი, დუმარებით შემოსილი შეღამების ქნარი, ქროლვით იწვევს ცისფერ ლანდებს და ხეებში აქსოს, ასე ჩუმი, ასე ნაზი, ჯერცა მე არ მახსოვს. თვარე თითქოს ზამბახია შუქთა მკრთალი მძივით და მის შუქში გახვეული მსუბუქ სიზმარივით მოსჩანს მტკვარი და მეტეხი თეთრად მოელვარე. ოჰ, არასდროს არ შობილა ასე ნაზი მთვარე. აქ ჩემს ახლოს მოხუცისლანს ზინავს მეფურ ძილით, აქ მწუხარე სასაფლაოს ვარდით და გვირილით ეფინება ვარსკვლავების კრთომა მხიარული ბარათაშვილს, აქ უყვარდა ობლად სიარული და მეც მოვკვდე სიმღერებში ტბის სევდიან გედად, ოღონდ თქვა თუ ღამემ სულში როგორ ჩაიხედა, თუ სიზმარმა ვით შეისხა ციდან ცამდე ფრთები და გაშალა ოცნებათა ლურჯი იალქნები, თუ სიკვდილის სიახლოვე როგორ ასხვაფერებს მომაკვდავი გედის ჰანქთა ვარდებს და ჩანჩქერებს, თუ როგორ ზნობ რომ სულისთვის ამ ზღვამ რომ აღზარდა, სიკვდილის გზა არ რა არის ვარდისფერ გზის გარდა, რომ ამ გზაზე ზღაპარია მგოსან სითამამე, რომ არასდროს არ ყოფილასე ჩუმი ღამე, რომ აჩრდილნო მე თქვენს ახლო სიკვდილს ვეგებები, რომ მეფე ვარ და მგოსანი და სიმღერით ვკვდები, რომ წაყვება საუკუნეს თქვენთან ჩემი ქნარი, ჯერ არასდროს არ შობილა თვარე ასე წყნარი. პოეტი პირველივე სტრიქონებიდან გვიქმნის საოცარ განწყობილებას. საერთოდ მთაზე ასვლა გულისხმობს ამაღლებულთან ზიარებას, ღვთისკენ სწრაფვას და უნდა წარმოვიდგინოთ პოეტი მთაწმინდაზე. იქ არის, რა თქმა უნდა, მისთვის ძვირფასი საფლავები და მისი მზერა მიემართება ზეცისკენ, რადგან გარდასულ აჩრდილთა სულები სწორედ ზესაში არიან და ახლა იქ ვარსკვლავებით ბრწყინავენ და დახურებენ პოეტს. და სწორედ ეს ძვირფასი საფლავები, ილიასი, აკაკისა და სხვებისა, განაწყობენ მას იმისთვის, რომ პოეტმა იფიქროს მარადიუსა და წაროვაზე, იფიქროს თავის ადგილზე ამ ცხოვრებაში. და ნახოთ, როგორ ხატავს ის ცას, როგორ ხატავს მთვარეს: ჯერ არასდროს არ შობილა მთვარე ასე წყნარი. თითქოს პირველად დაინახა მთვარე. და ასე როდესაც წერს პოეტი, ჩვენც განგვაწყობს, რომ საგნებსა და მოვლენებს ცოტა სხვანაირად შევხედოთ, სხვანაირად გავეაზროთ და წარმოვიდგინოთ. თითქოს გვამზადებს პოეტი, რომ რაღაცა უნდა აღმოაჩინოს საკუთარი თავისთვის და შემდეგ ჩვენს გაგვიზიაროს. ასეთი ეპითეტებით არის მთვარე წარმოჩენილი: წყნარი არისო. შეიძლება მისი იმპულსი ამ ლექსის შექმნისა
შეიძლება იყოს ბარათაშვილის ცნობილი ლექსი შემოღავება მთაწმინდაზე. საერთოდ ეს ლექსი შეიძლება კიდევაც დავასახელოთ როგორც შთაგონების წყარო, კიდევ მეორე ლექსთან ერთად ეს არის აკაკის განთიადი. ორივე ლექსში მთაწმინდარი არაჩვეულებრივად ახატული, ოღონდ რა თქმა უნდა განსხვავებულად. და სწორედ ბარათაშვილის ლექსში მთაწმინდაზე ყოფი პოეტი, როდესაც განიცდის იმ გარემოს, რომელიც მის გარშემოა, თუ არ ეს ზუსტად ასე გვიხატავს როგორც ნაას, წყნარს, საღამოს, როგორც ჩუმს. განსაკუთრებით შთამბეჭდავი არის ბარათაშვილის სტრიქონები, რომლითაც ის წარმოაჩენს მთვარეს, ეს მეტაფორები. გინახავთ სული ჯერეთ უმანკო, ხურვალე ლოცვით მიქანსებული, მას გავდა მთვარე, ნაზად მოარე, დისკო გადახრით ჩუქმიბინდული. და ვფიქრობთ, რომ აი ეს მეტაფორა, თუ არის ეს მხატვრული სახე, გახდა შთამაგონებელი გალაქტიონისთვისაც. საერთოდ ბარათაშვილს, აკაკი წერეთელს, ის მიიჩნევდა თავის სულიერ წინაპრებად და ამ ლექსში ის გამოხატავს, რა თქმა უნდა, თავის დამოკიდებულებას ტრადიციისადმი, კლასიკური პოეზიისადმი და ამის შესახებ შემდეგ კიდევ ვისაუბრებთ. ამავე დროს ლექსში წერია, რომ მთვარე გავს შეღამების ქნარს. მთვარე არის შეღამების ქნარი, მეტაფორულად არის ასე გამოთქმული. ქნარი არის მუსიკალური საკრავი. მაშინ გაგვახსენდება პირველ რიგში დავით მეფსალმუნე, რომელიც ქნარზე უკრავდა და ღმერთს ადიდებდა თავისი ფსალმუნებით. ისი ცნობილია, რომ სამყაროში პლანეტები, როდესაც მოძრაობენ, რაღაც უცნაურ ხმებს გამოსცემენ და იქნება რაღაცა საოცარი კოსმიური მუსიკა, რომელსაც ადამიანის ჩვეულებრივი ადამიანის ყური ვერ აღიქვამს, მაგრამ არიან გამორჩეული მუსიკალური სმენის პოეტები თუ კომპოზიტორები. მაგალითად ცნობილია, რომ ბახის მუსიკა ყველაზე უკეთ ირეკლავს ამ კოსმიურ მუსიკას და ჩვენ შეიძლება დავასახელოთ, რომ გალაქტიონის პოეზია ირეკლავს, ამჟღავნებს ამ კოსმიურ მუსიკას და შეიძლება ამიტომაც ადარებს ის მთვარეს ქნარს და შემოიჭრება ლექსის კითხვისას რაღაცა საოცარი მუსიკის განცდა, თითქოს ჩაგვესმის რაღაცა მელოდია, რომელიც გვამზადებს, ასე ვთქვათ, იმ ყველაფრისათვის, რის შესახებაც უნდა გვამცნოს პოეტმა. და ირგვლივ ყველაფერი რაღაც სიზმარეული ბოროსით არის შემოსული. თვარიდან თითქოს ცისფერი ლანდები მოდიან, ხეებში ექსოვებიან და მუსიკასთან ერთად, რომელიც ვახსენე, საოცარი რაღაც ფერწერული სურათი წარმოგვიდგება. აი რაღაც ზერეალობა იხატება, სიურეალის რომ უწოდებენ, რაღაცა უცნაურ გარემოში ხდება მკითხველი და ისიც იჯერებს, ასე ვთქვათ, რომ მართლაც გალაქტიონი რომ ხატავს, ზუსტად ასეთი განსხვავებულია ეს ცა, ასეთი ნაზია და ასეთი ჩუმია. აქ კიდევ ერთი სახე შემოიჭრება, მეტაფორა. თვარე თითქოს ზამბახია, შუქრთა მკთალი მძივით. ზამბახი გალაქტიონის საყვარელი ყვავილია და არაერთხელ იყენებს ის მხატვრულ სახეებში. მაგალითად ზამბახებს, ან ზამბახთა წყება და სხვა. ზამბახის ფერი თვითონ მიუთითებს რაღაცა იდუმალზე, მიუწვდომელზე. ამავე დროს მას აქვს რაღაცა საოცარი სურნელი და ზამბახის ხსენებას შემოაქვს სწორედ თავისებური განწყობა, სიზმარეული განწყობა. საერთოდ გალაქტიონის პოეზია ესეთია, როცა კითხულობ რეალობას წყდები და ვეღარ გაგიკვევია ეს სინამდვილეა თუ სიზმარი, იმდენად სხვანაირი არის ეს ფერები და ეს ყოველივე რაც დახატულია. ამიტომაც რაღაც სიზმარეულ ბურუში მოჩანს ტყვარი და მეტეხი. წარმოვიგინოთ, რომ თაწმინდიდან იხედება გალაქტიონი, ის თავისი ფიქრებით არის ზეცაზე, მისი სული ამაღლებულია, მაგრამ მიწას მაინც მოწყვეტილი არ არის, იმიტომ რომ ის არის ხორციელი ადამიანი და ამიტომ ქვემოთ ხედავს ის ტყვარსა და მეტეხს, რომლებიც თეთრად ელვარებენ და ეს თეთრად ელვარებაც თითქოს ამსუბუქებს ამ ყველაფერს და გალაქტიონს აღმოხდება აი შორისდებულს ამს, ოჰ, არასდროს არ შობილა ასე ნაზი მთვარე. ესე იგი თვითონაც გაოცებულია და თვითონაც ახტაცებული ამ ყოველივეთი, რასაც აღიქვამს. და აქ შემოიჭრება წარმოსახვაში, მკითხველის წარმოსახვაში, აკაკის ლანდი. ის ამბობს, რომ ჩემს ახლო აკაკის ლანდს ზინავს მეფურ ძილით. ზოგიერთ ვარიანტში აქ მოხუცით წერია ხოლმე. აკაკი პოეზიის მეფედ მიიჩნევა, გალაქტიონისთვის ეს იყო სალოცავი ხატება და ბუნებრივია, რომ როდესაც ფიქრობ სიკვდილზე, როდესაც ფიქრობ
ფიქრობს მარადიულობაზე, ის ფიქრობს აკაკიზე. აკაკი მისთვის იყო პოეზიაში ერთ-ერთი მასწავლებელი და მას წარმოაჩენს როგორც მეფური ძილით ძინარეს. და თუნდაც რომ ძინავს, ეს იმას ნიშნავს, რომ მას შეიძლება გაიღვიძოს და მართლაც აკაკის ყოველი ლექსის წაკითხვისას პოეტი იღვიძებს და მარადის აღსდგება. ყურადღებას იქცევს აქ ასეთი სტრიქონი, აქ მწუხარე სასაფლაოს ვარდით და გვირილით ეფინება ვარსკვლავების კრთობა მხიარული. მწუხარე სასაფლაო, რა თქმა უნდა, არის მთლიანად ეს სასაფლაო. ესე იგი მწუხარე ამ ეპითეტით წარმოჩენილია ეს სასაფლაოს მდუმარება. მაგრამ ამავე დროს შეიძლება აქ იყოს მინიშნება ილიას საფლავზე. ილიას რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანი ადამიანი იყო, პოეტი გალაქტიონისთვის სალოცავი ხატი და არსებობს ჩანაწერი გალაქტიონისა დღიურის ჩანაწერი, რომელშიც ის წერს, რომ მას სურდა ამ ლექსში ორი სტრიქონი ჩაემატებინა ილია ჭავჭავაძეზე. ეს სტრიქონები ასეთია: აქ წამების სიზმრა და ქრის წამურის ალი და მწუხარე საქართველოს დგას მთაწმინდის ქალი. მთაწმინდას ქალი, მაგრამ აღარ ჩაამატა. შეიძლება იმიტომ, რომ წეღა როგორც ვახსენე, რომ მაინც მთაწმინდაზეა აქცენტი და მთაწმინდა ბარათაშვილსა და აკაკის ლექსებშია ნახსენები. თუმცა აი ამ მწუხარე სასაფლაოში ჩვენ შეიძლება ვიგულისხმოთ სწორედ ილიას საფლავი. და კიდევ ერთი დეტალი, რატომ 1913 წელს ილიას საფლავზე ცნობილმა მოქანდაკემ იაკობ ნიკოლაძემ დადგა ქანდაკება, რომელიც მწუხარე საქართველოს სახელით არის ცნობილი და შეიძლება ამითაც მიგვანიშნა სწორედაც ილიაზე. რაც შეეხება იმას, რომ ვარსკვლავების ზეციდან მხიარულად დაკამკამებენ და დაკრთიან ამ სასაფლაოს, წეღანაც აღნიშნე, ესენი არიან ამ პოეტთა სულები, იმ ადამიანთა სულები, რომელთაც დიდი ღვაწლი მიუძღვით საქართველოს წინაშე. და პოეტს რაღაც ამაღლებული განწყობილება ეუფლება აი ამ გარემოცვაში და ის ამბობს, რომ მე მზადა ვარ სიკვდილისათვის, მე არ მეშინია სიკვდილისა და ამას ასეთნაირად გამოთქვამს. და მეც მოვკვდე სიმღერებში ტბის სევდიან გედად. გედი საერთოდ არის სიმბოლო ხელოვნებისა, პოეზიისა. გალაქტიონს უყვარდა ეს სიმბოლო და როგორც საკუთარი სულის ხაცს ასე წარმოაჩენდა სხვადასხვა ლექსში. მაგათეთ გედი დაჭრილი ოცნების ბაღით გაგახსენებთ ეს სილაშვარდე, ანუ ვარდი სილაში ამ ლექსიდან არის. გედი ამავე დროს არის აპოლონის მუზების ღმერთის ერთ-ერთი სიმბოლო. ისიც მინდა გავიხსენო, რომ ზევსი ბერძნულ მითოლოგიაში ერთ-ერთ ულამაზეს ასულს, მეფისას მოევლინა გედის სახით და მათი თანაყოფით გაჩნდა უმშვენიერესი ელენე, შთამაგონებელი პოეტთა და მთავარი გმირი ჰომეროსის ილიადისა, რომლის გამოც გაიმართა ის მრავალწლიანი ტროას ომი. და აქაც, როდესაც ვახსენებთ გედს, ასოციაციურად, რა თქმა უნდა, ეს ჩვენს საბეჭდილებებში აღიძვრება ეს სახეები. სიკვდილის არეშინია პოეტს, მისთვის მთავარია, რომ გამოთქვას თუ ღამე მისულში როგორ ჩაიხედა. თვითონ დღიურში აქვს ჩანაწერი და ამბობს, რომ ამ სტრიქონით მე მინდოდა გამომეხატა ჩემი დამოკიდებულება ბუნების მიმართ, რომ ბუნება ჩემთვის არის უმთავრესი და სულიერი ცოცხალი, ისევე როგორც ბარათაშვილისთვის სულიერი მეგობარი. მაგრამ ამავე დროს, რომ გამოთქვა ღამე მისულში ჩაიხედა, ეს იმას ნიშნავს, რომ თავარია მე შევქნა პოეზია, მე ჩემი სულიერი სწრაფები გავამხილო, სტრიქონება ამოვწერო და სიკვდილს უკვე აზრი ეკარგება ჩემს თვალშიო. და ამას პოეზიის შექმნას ამ სტრიქონებითაც ამტკიცებს, რომ გამოთქვა თუ სიზმარმა ვით შეისხა ციდან სამდე ფრთები და გაშალა ოცნებათა ლურჯი ალქნები. რა თქმა უნდა, აქ არის წარმოჩენილი პოეზიის უსაზროება, რომელსაც არ არსებობს დროული და სივრცული ჩარჩოები. სული პოეზიაში გამძღავნებული მოიცავს მთელ სამყაროს და შეიძლება ითქვას, რომ პოეტი განეფინება მთელ სამყაროში და არა მხოლოდ რეალურ სამყაროში, არამედ თავისი პოეზიის შექმნით ის ქმნის ახალ სამყაროს, არანაკლებ რეალურს. რა თქმა უნდა, ამ სიკვდილზე ფიქრისას, სასაფლაოზე ყოფნისას, მისთვის აი ესეთი განცდები უფრო მძაფრდება. სიკვდილთან სიახლოვე ადამიანს, რა თქმა უნდა, სხვაგვარ ფიქრებს აღუძრავს. საერთოდ გალაქტიონი წერდა, რომ ძალიან მნიშვნელოვანია სასაფლაოს ხშირად მონახვა
განახულება, იმიტომ რომ ადამიანი დაფიქრდესო წარმავლობაზე და ყოფის წამიერებაზეო. ამავე ას გამოთქვამს ბარათაშვილიც თავის დღიურებში. Და აქ არის ასეთი სტრიქონი, რომ ოღონდაც გამოთქვა თუ სიკვდილის სიახლოვე როგორ ასხვაფერებს მომაკვდავი გედის ჰანქთა ვარდებს და ჩანჩქერებს. მომაკვდავი გედის ვარდები და ჩანჩქერები. საერთოდ ასეთი ლეგენდაა ცნობილი, რომ გედის სიკვდილის წინ მღერის მხოლოდ ერთადერთხელ. ეს ლამაზი ლეგენდაა თავისთავად, მაგრამ აქ ყურადღებას იქცევს კიდევ ის, რომ გედის სიმღერა, ესე იგი გედის ჰანგები წარმოდგენილია როგორც ვარდები და ჩანჩქერები. ჩანჩქერი გასაგებია, რომ ჩანჩქერს აქვს ხმა, მაგრამ ეს არ არის ჩვეულებრივი ხმა. ჩანჩქერის ხმაურს არის შედარებული, ამ ჩანჩქერის ხმაურის სილამაზეს არის შედარებული ეს ჰანგები, მაგრამ თანვე ეს ჰანგები არის ვარდები, ესე იგი ფერადოვნება შემოიჭრება. გალაქტიონს აქვს, როგორც გითხარით, არაჩვეულებრივი თვალი და არაჩვეულებრივი სმენა. Да, миси сахები არის ერთდროულად ფერწერული, ვიზუალურად ძალიან შთამბეჭდავი და ამავე დროს მუსიკალური. Да ის წერს, რომ ჩემი სულისთვის, აი რომ სულისთვის ამ ზღვამ რომ აღზარდა სიკვდილის გზა არ არის ვარდისფერ გზის გარდა. სიკვდილი საერთოდ ყოველთვის შავი ფერით არის წარმოდგენილი, როგორც საშიში და სასტიკი, მაგრამ აქ გალაქტიონთან სიკვდილი არის ვარდისფერი, ის არის გამსუბუქებული, იმიტომ რომ ის არის პოეტი და მისთვის სიკვდილის გზა უკვე აღარაფერია. თუმცა ყველა მას შეიძლება ესთქვას, იმიტომ რომ ვარდისფერი გზაც შეიძლება სიკვდილის გზა იქცეს მხოლოდ იმისთვის, ვინც ამ ზღვამ რომ აღზარდა. ზღვა არის, რა თქმა უნდა, ცხოვრების სიმბოლო. ამ ზღვაში, ამ ცხოვრებაში უნდა გამოიწოს პოეტის სული, რათა სიკვდილს შეხვდეს როგორც კარს იქეთა სამყაროში გასასვლელად და მისთვის ეს გზა იყოს ვარდისფერი და სასურველი. ამიტომაც ამბობს პოეტი, რომ ამ გზაზე ზღაპარია მგოსანცით ამამე. ეს ისეთი სტრიქონებია, რომელიც სხვადასხვანაირად შეიძლება გავიგოთ. საერთოდ გალაქტიონი წერდა, რომ პოეზიაში უნდა იყოს საიდუმლო წვეთები ჩაღრული. ისე პოეზია არ იქნებაოდა. ამ საიდუმლო წვეთებით არის სავსე გალაქტიონის პოეზია და განსაკუთრებით ეს ლექსი. ამიტომ ჩვენ შეიძლება ბევრი ვილაპარაკოთ, სხვადასხვანაირად ავხსნათ ესა თუ ის სტრიქონი, მაგრამ აი ეს იდუმალების განცდა მაინც დარჩება და სწორედ ასეთია ეს, რომ ამ გზაზე ზღაპარია მგოსანცით ამამე. ესე იგი ყველა თამამობენ სხვა მგოსნები, როდესაც ფიქრობენ, რომ სიკვდილის გზა იოლია. გავიმეორებ, რომ სიკვდილის გზა იოლია მხოლოდ იმათვის, ვინც რაღაცა ღირებულს ქნის. ოღონ ამ ღირებულს ქნის სწორედ ტანჯვისა და წამების გზით. Да поэти амаглебули титкос ай хорци хорцидანაც არი გასულიო ასე წარმოგვიდგება და ძალიან საზეიმოდ ამბობს რომ არ ჩდილნო მე თქვენს ახლო სიკვდილს ვეგებები რომ მეფე ვარ და მგოსანი და სიმღერით უკდები. აქ უკვე ახალგაზრდა გალაქტიონი ეს ლექსი 1916 წელს არის დაწერილი, თამამად აცხადებს რომ ის არის მეფე, ის არის მგოსანი და მას ჯერა თავისი უკდავებისა. რა თქმა უნდა დღეს უკვე ეს არ გვეჩვენება თამამ სტრიქონად, იმიტომ რომ გალაქტიონმა თავისი პოეზიით დაამტკიცა, რომ ის არის უკვდავი, მისი პოეზია მარადისობის კუთვნილება. და როგორც თვითონ წერს ერთ ლექსში, როგორც ერთია ქვეყანა ვრცელი, ისე ერთია გალაქტიონი. გალაქტიონის პოეზია, როგორც მრავლის მომცველი, ყოვლის მომცველი, ჩვენ გვაზიარებს ამაღლებულთან, შვენიერთან, წარუვალთან და ეს ლექსიც თავისი ენერგეტიკით, თავისი სილამაზით, თავისი აზრობრივი სიღრმეებით ჩვენს მკითხველებს გვიადვილებს სიცოცხლეს, გვიადვილებს ცხოვრებას და გვინერგავს ასე, რომ სიკვდილი არ არის, ასე ვთქვათ, ადამიანის დამამარცხებელი, თუ კი ადამიანი რაღაც ღირებულს ქმნის, უპირველესად კი პოეზიას. გმადლობთ ყურადღებისათვის.